Ბოლო 24 საათის განმავლობაში რეგიონში კორონავირუსით ინფიცირებულთა რიცხვი 39-ით გაიზარდა. აჭარის საზოგადოებრივი ჯანდაცვის ცენტრის ხელმძღვანელის განმარტებით ვირუსის 14 ახალი კერა გამოჩნდა. ამდრომდე უცნობი რჩება 15 პირის ინფიცირების წყარო. COVID-19-ის ახალი შემთხვევები გამოვლინდა თერა მოტორში, სადისტრიბუციო კომპანიაში, კლინიკა როკორში და ხოზრევანიძის კლინიკაში. ამასთან რეგიონში 4 იმპორტირებული შემთხვევა დაფიქსირდა, სადაც ინფიცირებულები უცხო ქვეყნის მოქალაქე სატვირთო ავტომობილების მძღოლები არიან. Კიდევ 4 შემთხვევა ცნობილ კლასტერებს უკავშირდება ამდენივე ხოფის ბაზრობას, 2 ნოვას და 2 ელიტ ელექტრონიკს. კორონავირუსის სასაზღვრო პოლიციის თანამშრომელსაც დაუდასტურდა და ბოლოს 10 ინფიცირებული უკვე არსებულ კლასტერებთან დაკავშირებული და აღნიშნული ოჯახური კონტაქტები არიან. 4 უკვე ცნობილი კლასტერებთან დაკავშირებული და ასოცირებული, ეს გახლავთ 4 ხოფის სავაჭრო ცენტრთან, 2 ნოვასთან, 2 ელიტ ელექტრონიკსთან და 1 გახლავთ სასაზღვრო პოლიციის თანამშრომელი. 10 შემთხვევა არის დაკავშირებული უკვე აქამდე არსებულ გაშღერებულ კლასტერებთან და ეს გახლავთ დადასტურებული შემთხვევების ოჯახური კონტაქტები. 14 ახალი არეალი გამოჩნდა, სადაც არის ერთეული შემთხვევები, მაგრამ ამ 14-მა შემთხვევამ გვიჩვენა ფართო გავრცელების დიაპაზონი.